იმენებს რუსულ და ბელორუსულ პროგრამებს ინფორმაციების მოქალაქეებისთვის და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თულ სახელმწიფოს რუსეთის ფედერაციას აქვს სრული ინფორმაცია ჩვენ თანამოქალაქეებზე, მათ შორის სამართალდამცავების მიერ გატარებულ ღონისძიებებზე. ეს არის საგანგაშო, ეს არის ფაქტი უკვე იმისა, რომ პირდაპირ ქართული ხელისუფლება, რომელიც არის ივანიშვილის რეჟიმი, რომელსაც მიტაცებული აქვს ძალაუფლება, უზიარებს ინფორმაციას, ჩვენი თანამოქალაქეების ინფორმაციას რუსეთის ფედერაციას და რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით შესაბამისი პირები უნდა აძლევდნენ კომენტარებს და უნდა განმარტავდნენ, რას ნიშნავს ეს. არის თუ არა ეს იმ მოღალატეობრივი პოლიტიკის გაგრძელება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ მაგალითად საწვავი შეგვაქვს საოკუპაციო ძალების დასახმარებლად, როდესაც რუსეთის ფედერაციაში საწვავის დეფიციტია და თურმე პროგრამები, რომელიც ჭირდება შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდამცავ უწყებებს, ვიყენებთ რუსულ პროგრამებს. ეს არის კატასტროფა ჩვენი უსაფრთხოების. გერმანიის ელჩის განცხადებაზე მიდეკითხოთ, ეხლა დაიწყოს გერმანიის ელჩი და განაცხადა, რომ გერმანიის არსებული დაძაბულობა ამძიმებს გერმანიისა და ევროკავშირის ურთიერთობას საქართველოსთან, მიუხედავად ამისა, გერმანიის მხარდაჭერა ქვეყნის დემოკრატიული და პროევროპული კურსის მიმართ უცვლელი ძლიერება. ჩვენ ქვეყანაში თუ ვინმე იცავს დემოკრატიას და ევროპულ მომავალს, ეს არის ჩვენი თანამოქალაქეები. ივანიშვილმა ბრიუსელის მხრიდან გაღებული კარი თბილისიდან ჩაკეტა, ამ კარის გაღებას ცდილობს ჩვენი თანამოქალაქეები. სწორედ აი ამ საზოგადოებას, ქვეყნის პატრიოტებს აქვს სრული მხარდაჭერა გერმანიის სახელმწიფოს მხრიდან და ჩვენ არა მხოლოდ პატივს ვცემთ გერმანიის აი ამ დახმარებებს იმ პროგრამებს, რომელმაც უაღრესად დიდი ესე ვთქვათ დახმარება და კონტრიბუცია გაუწია ჩვენ სახელმწიფოს, არამედ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ გვაქვს საერთო მომავალი ევროპულ ოჯახში და მიუხედავად იმისა, რას გააკეთებს ქართული ოცნება ჩვენი ქვეყნის წარსულია და ძალიან მალე ქართული ხალხი ამ ძიმე ფურცელს, სამართლიან ფურცელს გადაფურცლავს. რუსოფობიის წინააღმდეგ ქართულ ოცნებას ეიარის მიერ გენერირებული ტროლების კამპანია და რატომ სჭირდებათ ეს რეგულაკეთება? ქართულ ოცნებას არანაირი ლეგიტიმაცია ქართულ ხალხში არ აქვს. არ არსებობს ერთი დაპირება, რომელიც შეეხებოდა ჩვენი თანამოქალაქეების კეთილდღეობას და ეს დაპირება შეასრულა. მხოლოდ ივანიშვილმა შეიმცირა გადასახადები, მხოლოდ ივანიშვილმა მოიცნა 1 საათში ოქროს ზოდებზე გადასახადები და ძალიან კარგად ხვდებიან ქართულ ოცნებაში, რომ სიმულაცია, იმიტაცია იმის, რომ მათ აქვს მხარდაჭერა, პირველ რიგში უნდა აჩვენონ სოციალურ მედიაში და ამიტომ ტროლები, ბოტები, აი ეს ტროლ ქარხნები არის მათი ხელწერა. სხვანაირად ისინი ვეღარ მართავენ ამ ქვეყანას, შიშის პოლიტიკა და სიმულაცია იმ მძიმე რეალობის, რომელიც არის ქვეყანაში და რომელიც შექმნა ივანიშვილის რეჟიმი. გუშინდელი თქვენი ბრიფინგი აფხაზეთში ბენზინის შეტანასთან დაკავშირებით გამოვიდა კომპანია და ეს შეგვიძლია. სამარცხვინოც არის და ტრაგიკულიც ის, რომ კომპანია, რომელმაც საწვავი შეიტანა საოკუპაციო ძალების დასახმარებლად, აღმოჩნდა ქართული ოცნების დეპუტატის ძმა. ანუ ხო არსებობდა ადრე, რომ რაღაცა უფრო შორეული ნათესავები იყვნენ ბიზნეს საქმიანობაში ჩართული და ახლა ვხედავთ ორკესტრს, რომლის დირიჟორიც ცხადე არის ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი. ამ ორკესტრის ნაწილია ეს კომპანია, რომელიც ახლა იძახის, რომ მე გავაკეთეო. მათ შორის 2019 წელს ყოფილა შესაბამისი ნებართვა გაცემული ამ კომპანიის მიმართ და სხვა შორის მაშინ გიორგი გახარია იყო პრემიერ-მინისტრი და კარგი იქნება თუ გვეტყვიან რა მიზნითა და ამოცანით გაიცა შესაბამისი ნებართვები და ზოგადად იმ დროს, როდესაც რუსეთის ფედერაციაში არის საწვავის დეფიციტი და ეს გამოიწვია უკრაინული დრონების ეფექტიანმა თავდასხმამ სამხედრო ობიექტებზე, მათ შორის ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებზე, ამ დროს მთავარი მაშველი რგოლი აღმოჩნდა ივანიშვილის რეჟიმის საოკუპაციო ძალებისთვის. ვინაიდან თუ ლაპარაკობთ დახმარებაზე ჩვენი თანამოქალაქეების გალში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გალში ქართული სკოლები დახურეს, ქართული პროგრამები აკრძალეს, მათ შორის ქართული ლიტერატურა გაანადგურეს და თანამედროვე გულაგად აქციეს ჩვენი თანამოქალაქეებისთვის გალში საოკუპაციო ძალებმა ცხოვრება და ამასთან დაკავშირებით არც ერთი ნაბიჯი არ გადაუძგავს ქართულ ოცნებას, ახლაც კი გრძელდება ეს
ტერორი და რეპრესია ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ და ამ დროს ლაპარაკი რაღაცა ჰუმანიტარულ აქცია არის სასაცილო, იმიტომ რომ ხელის გულზეა ის ღალატი, რომელიც ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ. ხელისუფლება შეკვეთილი მუსიკობიაზე საუბრობს და ამის გამარჯვებას ტურისტების შეტევა მოყავს. მიგაშია თუ ეს საფრთხეებს ქართული ტურიზმისთვის უჩნდებათ, რომ 2022 წლის შემდეგ რატომ გააქტიურდება 2010 წლის შემდეგ სად იყვნენ ამასაც რომ ნუ აი ხა სასაცილოა, ხო? ჩვენ სად ვიყავით, როდესაც კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ არსებობდა და ამ ქვეყანაში შემოდიოდა კრემლის, პუტინის პირადი პროპაგანდისტები, მაგალითად იური ბაშმელი, მაგალითად გავრილოვი, რომელიც საკუთარ სავარძელში ირაკლი კობახიძემ ჩასვა. ჩვენ ამ ყველაფერს ვაპროტესტებთ და არა მხოლოდ ვაპროტესტებთ, ქუჩაში ვიდექით და ისე ვაპროტესტებთ. თუ ვინმეს ეს კადრები დაავიწყდათ, მაშინ შეგიძლიათ ჩემი Facebook-ის კალენდარი გადაახვიოთ და ნახავთ. რაც შეეხება ქართული ოცნების აი ამ პროპაგანდას, რომ აი რაღაცა 2022 წლიდან იწყება თურმე რუსებთან დამოკიდებულება ქართველების, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რუსებმა წაგვართვეს ქართული ეკლესია, წაგვართვეს სახელმწიფოებრიობა, წაგვართვეს თავისუფლება და მრავალსაუკუნოვანი მძიმე კვალი დატოვა რუსეთის ფედერაციამ საქართველოში და ამის ყველაზე მძიმე მაგალითები ჩვენ ბოლო წლებში ვნახეთ აფხაზეთში და ცხინვალში. შესაბამისად, ქართული ოცნების მხრიდან საუბარი იმაზე, რომ თუ რუსეთს ტერს დაუკუპած დაუძახით, ეს ყოფილა თურმე რუსოფობია, ეს არის სამარცხვინო რამ. სამარცხვინო ამის ძახილი იმ საზოგადოებაში, რომელმაც ეს ყველაფერი გამოიყენა. მიგაჩნია თუ არა საკითხებს როგორც ქართული ტურიზმისა და ეკონომიკისთვის გამოძებნების. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვართ სტუმართმოყვარე ერი, ჩვენ ვართ ქრისტიანი ხალხი და ძალიან კარგად ვიცით სტუმრის დაფასება და ვერავინ ვერ გვასწავლებს. 3000 წლოვანი კულტურისა და ისტორიის ერი ვართ ჩვენ. და კობახიძეები, ივანიშვილები და ეს კოლექტიური ქუცები ვერ გვასწავლიან წესჩვეულებებს. ეს არის ჩვენი ტრადიციები, ჩვენი კულტურა გულისხმობს იმას, რომ კი მივიღოთ სტუმარი, მიუხედავად მისი წარმომავლობისა, თუ ის აღიარებს ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას. და სამწუხაროდ დღეს გვაქვს რეალობა, როდესაც არანაირი კონტროლის მექანიზმი არ არსებობს იმისა, ვინ შემოდის და ვინ გადის. ამის კონკრეტული მაგალითი იყო, როდესაც საკუთარი სავარძელი დაუთმო ირაკლი კობახიძემ იური გავრილოვს და რა მოყვა ამ ყველაფერს კარგად გვახსოვს, როგორ დაარბიეს მშვიდობიანი დემონსტრანტები კარგად გვახსოვს და ადამიანებს როგორ დათხარეს თვალები და მათი მხრიდან უკაცრავად ყველას გთხოვთ, როდესაც საუბრობს ქართული ოცნება 2012 ბოდიში 2022 წლიდან რო ითვლის რაღაც რუსოფობიას, რაც არის ანტიქართული მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ ვის ფობია არ გვჭირს, ჩვენ სტუმართმოყვარე ერი ვართ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ 3000 წლოვანი კულტურისა და ისტორიის ერი ვართ და ვერავინ ვერ გვასწავლის წესჩვეულებებს, ტრადიციებს, მით უმეტეს ქართული ოცნების წევრებს. ყველას შეგახსენებთ, გაიხსენოთ 2019 წლის 20 ივნისი, გაიხსენოთ ვის სავარძელში აღმოჩნდა იური გავრილოვი და გაიხსენეთ, რომ გავრილოვი რომ კინწისყრით გავაგდეთ ქართული ოცნების წევრებმა ვინ მიაყოლეს გავრილოვს. ხო არ იყო ეს ირაკლი კობახიძე? რატომ მიაყოლეს? რატო გაათავისუფლეს? აი ეს გაიხსენეთ. ვიდრე ამაზე დაიწყო. რა საპროტესტები გამოსულ დროს, როცა ომის შემდეგ იყო ეს ზუსტად რუსეთთან ეს კავშირი, რაც იმ დროს არ უნდა ყოფილიყო ახალი იყო. ეს არის პროპაგანდა ქართული ოცნების ტყუილი. 3 დღეა ვლაპარაკობ კონკრეტულ ფაქტზე დაყრდნობით, რაღაცა ჰიპოთეტურ ამბავს კი არ ყვები, აი კონკრეტულ ხვები, არსებობდა კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, არსებობდა ამ კანონის დისპოზიცია და სანქცია და ამ კონტროლის მექანიზმით ხდებოდა ადამიანების გადამოწვევა საზღვარზე, ქონდათ თუ არა პასპორტში სეპარატისტული რეჟიმის ბეჭედი და მსგავსი შემთხვევაში ამ ადამიანებს ვაძევებდით, ვაჯარიმებდით და ვაკავებდით და
ვინ მოხსნა ეს სანქცია, ხო არ იცით? შემთხვევით. მე ფაქტზე გეკითხე. ფაქტზე გელაპარაკეთ, მეც ფაქტზე გელაპარაკეთ. ფაქტზე გელაპარაკეთ. ან ნახეთ, კიდევ ერთხელ გავუზავნე. კი, აი ლარსის საგუშაგოზე, ლარსის გამშვებ პუნქტთან ხდებოდა კონტროლი ყველა შემომსვლელის და თუ ისინი არ აღიარებდნენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ან დარღვეული ჰქონდათ კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, მათზე ხორციელდებოდა შესაბამისი სანქცია. ეს სანქცია 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ მოხსნა ქართულმა ოცნებამ დაჩქარებული. ერთის შკრინიკოვები, რუსეთის ჯაშუშები გაათავისუფლა ამინისტიით. ხელი შეუწყო რუსულ აგენტურას ქვეყანაში, რუსული ფული, რუსული ინტერესები, ეკონომიკაში არა მხოლოდ გაზრდილი, არამედ დომინაციას ახდენს რუსული გავლენები. მათ შორის გეტყვით, რომ ჩვენი ენერგეტიკა დამოკიდებულია რუსეთზე. მეტიც ზამთრის დეფიციტურ პერიოდში ვყიდულობთ რუსეთიდან ელექტროენერგიას, გაზსაც უკვე იქიდან ვიღებთ და ის ვინ გააკეთა, ხო არ იცით? 2012 წლამდე ესეთი რამე არ ხდებოდა და ვინ გააკეთა? დიპსტეიტ ხო არ მოვიდა? ძალით ხო არ გააკეთებინა ივანიშვილს? აი შეკითხვა დავუშვეთ იმას. პარამიტრის განცხადებასთან დაკავშირებით დაიწყო გამბიძიება. ისი? პარამიტრის განცხადება. ხო დაიწყო უკვე დიდი ხანია დაწყებულია ეს მერე რა გამბიძიება ხდება? და თქვენ რომ გიშვათ როგორ აფასებთ მის ამ განცხადებას და იყო თქო ეს სამშობლო. გავამატებ თუ შეიძლება ვიყარეთ, რომ აღარ ჩაგეკითხოთ აფხაზეთის სეპარატისტული მთავრობა გეგმავს ჩვენ ქვეყნის წინააღმდეგ გამოიყენოს გია ბარამიძის განცხადება და ჟენევის მონგრაფის ფორმატში ეს წარადგინოს ერთ-ერთ არგუმენტად და როგორ აფასეთ არის თუ რომ მოყოლათაურია. გია ბარამიძე არის საქართველოს პატრიოტი. გია გიორგი ბარამიძე თავის Facebook გვერდზე განათავსა ის მამხილებელი მასალა, რომლითაც ის მომჩივანები რო დადიან, აი მოწმეებად რო დგანან და გია ბარამიძეზე რო წერენ და წერენ 1000 სისაწადეს. ამხილა ის ადამიანები, რომ არაკეთილ სინდისიერები არიან. იმიტომ რომ გია ბარამიძე არა მხოლოდ იქ როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი, არამედ როგორც ქვეყნის პატრიოტი იცავდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და იყო იქ სადაც ყველა პატრიოტი იდგა. მისი განცხადება მათ შორის იყო ნებათა ღეუვის საგანი და ბევრს არ მოეწონა. ამასთან დაკავშირებით თავად გააკეთა დაზუსტება და ბოდიში მოუხადა ქვეყნის პატრიოტებს და ეს თემა სინამდვილეში არის ამოწურული. არანაირი სამართლებრივი საფუძველი გამოძიების დაწყების არ არის და ის რომ სეპარატისტები ამ თემას თავისებურად იყენებენ, ეს ახალი არ არის. სეპარატისტები იმიტომ ქვიათ, რომ ყოველგვარ უნამუსობაზე, უსინდისობაზე, მათ შორის გენოციდი თუ ვინმე მოუწყო ჩვენ ქვეყანას, ეს სეპარატისტები არიან, რომელიც შეაგულიანა რუსეთის ფედერაციამ და 300,000 ქართველი საკუთარი მიწიდან გამოაწევეს. აი ეს გააკეთა იმ დაჯგუფებამ. და გია ბარამიძე ჩვენი ქვეყნის ინტერესს იცავდა იქ, როცა იყოფებოდა. წინა თემას დაუბრუნდებით, შეიძლება თქვენ ახსენეთ, რომ რა გავაკეთეთ ჩვენ ომის შემდეგ, ხო, ნაციონალურ მოძრაობამ და ცხელი პოსტი გაავრცელა ლევან მაჭავარიანმა ქართული ოცნების წევრმა და მოკლედ შედარებას მეცინება და გეტყვით რატომ მეცინება. თქვენ გაიცანთ. ანუ გავიცანე, ახლა რა ვიცი, აი მაგაზე 2013 წელს იყო ესეთი გეტყვით თუ აი ქართლი ნახეთ აი ეს რამის ამბობს სააკაშვილის ხელისუფლება რუსეთისთვის მათ შორის ალტერნატიული არჩევნების ხინვალში ეწოდებული სამხედრო ავტონომიური ოლქის საზღვრების აღდგენა გააკეთა. უშუალოდ ომის დროს არ გააფრთხილა და არ გამიყენა მშვიდობიანი მოსახლეობა და მოკლედ მოაწერა ხელი ასევე დანაშაულებული რეზოლუცია, სადაც საუბარი არის რომ დანაშაულებული არის ქართული სამხედროები, ხო? და შემდეგ უკვე არის მოყალილი რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ რუსეთის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. თქვენ როგორ აფასებთ რეალურად ნაციონალურ მოძრაობამ რა გააკეთა? გეტყვით, აი ეს პოსტი რომ ნახე, გამახსენდა ის ქალბატონი ქართლის ეთერში რო იყო, რა გააკეთეს ნაციონალურ გახსოვთ ალბათ. ანუ მის ფორმაში ჩაჯდა ხა ლევან მაჭავარიანი და იცის რა გააკეთეს ნაციონალურ. სკვერები, ბაღები, აი ამ ფორმით ველაპარაკება ქართული ოცნება. რა აქვს ამ ხალხს ალაპარაკო, აი 6 თვის წინ გითხრეს რომ ფასებს დაუწყებდნენ ბრძოლას და დაწერდნენ და ფასები კი არ დაწერეს. ფასები კიდევ უფრო გაიზარდა და ამაზე კი არ ველაპარაკებიან. აი ამ ქალის სახით, ფორმით და შინაარსით არიან ეხა
და გვეუბნებიან რა გააკეთეს ნაციონალურმა მოძრაობამ ეს ქვეყანა ჩაიბარა ფაქტობრივად სუდარა გადაფარებული, ჩაბნელებული, გაანათა და ევროპულ გზაზე დააყენა. პერსპექტივა მისცა მათ შორის ახალგაზრდებს და ერთიანი ეროვნული გამოცდები არ იყო მაშინ და ფული უნდა გადაგიხადოთ, რომ უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დიპლომი აღიღოთ და ეს დააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ თქვენთვის და ყველასთვის, მათ შორის ლევან მაჭავარიანისთვისაც კი, რომლის მეგობრებიც მაშინ ნაციონალურ მოძრაობას ტაშ უკრავდნენ, ამაზე მომავალში ვისაუბრებ. ხო და ადრე ტაშ უკრავდნენ. ეხლა რა გააკეთეს ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ წერდა იმ ქალის რიტორიკას იმეორებენ, რა ვიცი, სასაცილოც არის და ტრაგიკული ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, როგორი ქვეყანა ჩაიბარა მიხეილ სააკაშვილმა ვარდების რევოლუციის შემდეგ, როგორი რეფორმები განხორციელდა, მათ შორის არ დაგაუწყდეს, რომ აგვისტოს ომის შემდეგ ქვეყანა იყო დასუსტებული, მაგრამ ფეხზე დადგა. და ვინ გააკეთა ეს, ხო არ ვიცით? ვინ გააკეთა? ესე იგი შინაარსი შესვლა არ გინდათ? არ შინაარსი უნდა პირდაპირ გეუბნები. აი, რასაც აკეთე. რეზოლუციაზე რას გითხარით? არაერთხელ ვისაუბრია. ნახეთ, როდესაც არის საუბარი, აი მაგალითად, ძალიან მარტივია, ხო? რადგანაც ქართული ოცნება ხშირად ან პრიმიტიულად ცდილობს რაღაც პროპაგანდა, ან მისი პროპაგანდა გათვლილია რაღაცა პრიმიტიულ აზროვნებაზე. და მოდი აი ამ დისკურსში შევიდეთ და ვთქვათ, რომ თუ 12 აგვისტოს შეთანხმება საქართველოსთვის არ იყო სასარგებლო, მაშინ რატო არ ასრულებს რუსეთის ფედერაცია დღემდე? აი მარტივი შეკითხვა, ხო? თუ რეზოლუცია საქართველოს სასარგებლო არ იყო, სხვათა შორის პირდაპირ ჩაიწერა, რომ რუსეთი არის აგრესორი, რუსეთი არის ომის მხარე. პირდაპირ ჩაიწერა. და მაშინ შეგახსენებთ, რომ ევროპაში იყვნენ წამყვანი სახელმწიფოები, რომლებიც სარგებელს ხედავდნენ რუსეთის ფედერაციაში, მათ შორის ენერგეტიკულს. გახსოვთ ალბათ, ხო? და არა მხოლოდ 2008 წელს, 2015 წელს ყირიმის ანექსია როცა მოხდა, იგივე ლიდერები, ევროპელი ლიდერები, უკრაინელებს დამშვიდებისკენ მოუწოდებდნენ. მაგრამ საბოლოო ჯამში ის პოლიტიკა არასწორი აღმოჩნდა და მიხეილ სააკაშვილი, რასაც ამბობდა 2008 წელს, სინამდვილე აღმოჩნდა და სწორედ აი ამ ინდიფერენტულობამ, რომელიც მაშინ ევროპაში არსებობდა, არ შეაჩერდა და შეაგულიანა პუტინის აგრესიული პოლიტიკა, იმპერიული პოლიტიკა. ამიტომ საქართველოს მაქსიმუმი გააკეთა, როდესაც ეს რეზოლუცია შემუშავდა. ამ რეზოლუციას მხოლოდ ქართველები არ ვადგენდით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, და კი რეზოლუცია რომ არ იყოს სასარგებლო რუსეთის ფედერაციისთვის, იმიტომ რომ არ ასრულებს არც რეზოლუციას, არც ომის პირობებს, მათ შორის მშვიდობის აქტი, რომელიც შედგა 12 აგვისტოს და შესაბამისი ხელმოწერა დაისვა, არ შეასრულა რუსეთის ფედერაცია, იმიტომ რომ მისთვის სასარგებლო ეს არ ყოფილა. საქართველოს დაიცვა საკუთარი ტერიტორიული მთლიანობა, საქართველოს დაიცვა ქართული სახელმწიფოებრიობა. კი, ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და დროებითია ოკუპაცია, ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ჩვენ მიწაზე, ოღონდ ესეთი განცხადებები, რასაც აკეთებს ქართული ოცნება, მათ შორის ლევან მაჭავარიანი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე მისი მთელი სამეგობრო, მაშინ დაშუქრება ნაციონალურ მოძრაობას. ეს ისე რომ იცოდე. მიხეილ სააკაშვილი მიიღებს ისეთ აღჭურვილობას, სადაც არა კალანდარიშვილები და ივანიშვილები და კოლექტიური ხოცები, არამედ პატიოსანი, კეთილსინდისიერი ადამიანები განახორციელებენ საარჩევნო ადმინისტრირებას. ახლა და ამ წუთას ჩვენ კარგად ვიცით, რომ იქ რაც ხდება, არის რეალურად ქართული ოცნების დღის წესრიგია. ჩვენ ამაში მონაწილეობას არ გვაქვს. აა 14 აგვისტო არის ძიმე თარიღი ჩვენი უახლოეს ისტორიაში. ქართული სახელმწიფო რასაც უნდა აკეთებდეს, უნდა ირჩევდეს სწორად სტრატეგიულ პარტნიორებს. და შეგახსენებთ, ქართულმა ოცნებამ სტრატეგიულ პარტნიორად გამოაცხადა ჩინეთი, კომუნისტური ჩინეთი, რომელიც ჩვენი დევნილი
მოქალაქეების დაბრუნებას მხარს არ უჭერს საკუთარ მიწაზე. ეს არის სამარცხვინო და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ქართული ოცნებისთვის თავარ ამოცანას არა ეროვნული ინტერესი, არამედ პირადი კეთილდღეობა წარმოადგენს. ეს არის დადასტურებული ფაქტი, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანას დღეს მართავს ერთთან კოლაბორაციაში მყოფი პოლიტიკური ძალა. სახელმწიფო დეპარტამენტზე ვეკითხოთ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში ამერიკელი დიპლომატების მთავარი ამოცანა საერთაშორისო ასპარეზზე ეროვნული ინტერესების დაცვა და არა როუგ პოლიტიკური დოგმების ერთგულების დემონსტრირება. სახელმწიფო დეპარტამენტი უარს ამბობს ბაიდენის ადმინისტრაციის პერიოდის ინსტრუქციებზე, რომლებიც დიპლომატიურ პერსონალს უცხოურ ოფიციალურ პირებსა და მთავრობებთან ურთიერთობისას მრავალფეროვნების თანასწორობის, ინკლუზიურობის და ხელმისაწვდომის პროგრესული თვისწესრიგის გატარებას ავალდებულებს, წერს კომპანია Fox News. როგორ აღიქვამთ? Თავიდან გეტყვით. ანუ Fox მე ვნახე გუშინ. კი, სამივე ტელევიზიაში ერთი და იგივე სიუჟეტი რო გავიდა ვნახე. უბრალოდ რაშვაშია ანუ ჩვენ სინამდვილეს და ვერ ვიგებთ და შეკითხვა დავიწყო. თქვენ ვერ აკავშირებთ? არა, ვერ ვაკავშირებ. თვითონ ინფორმაცია გაიგეთ გასაგები იყო. კი, რო არ გამოყო, ხო არ გეტყვი. კარგი, გავიგეთ ინფორმაცია გასაგები, ესე ხო, ანუ ხო და აი ჩვენ სინამდვილესთან აი რა უნდა შევაფასო, აი მითხარით, აი მითხარით. აი ჩინეთმა მაგალითად ვერ გაუშვა ხომალდი კოსმოსში, ჩამოვარდა. მაგრამ ჩვენ სინამდვილესთან რა შვაშია. აი ჩვენ პრობლემებთან რა შვაშია, ანუ საწვავი რო საოკუპაციო ძალებს მივაწოდეთ. მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრო რო რუსულ პლატფორმებს იყენებს ინფორმაციის დამუშავებისას. ამ კატასტროფაში რო ქვეყანა არის. ანუ ამერიკის დღის წესრიგში რო არის რაღაც საკითხი და ამის შემოbrunება რო უნდა კოდს საქართველოში, ეს არის ჩვენი უბედურება. ყველას დაავიწყდა, ანუ კომისიობანა რო ქონდათ მაღალ ფასებთან და კიდე რო იმატებს ფასები. ამაზე რატო არავინ აღარ სვავს შეკითხვას? დაიწია ფასებმა? თუ ტრამპის ესე იგი პოლიტიკა და ამერიკის შიდა საკითხები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ხალხის პრობლემები. აი ამაზე დროის დაკარგვას მე არ ვაპირებ და ვინც აპირებს შეგიძლიათ მას დაუსვათ შეკითხვა.